პირადად ყველაზე მეტად რაც მაწუხებს, ეს არის მოუწესრიგებელი სანიაღურე სისტემები, როცა არის ხოლმე დიდი წვიმა, ესე იგი მთელი ქუჩა არის ხოლმე გავსებული, პრაქტიკულად შეუძლებელია რომ გაიარო. ტრანსპორტი ზოგადად ძალიან მოუწესრიგებელი არის, კი შემოყავს ეს ახალი, მაგრამ არავინ ყურადღებას არ აქცევს, რომ ისე მიეხედოს ამ ტრანსპორტს და იყოს სუფთა. ან გამოცვალების დაზიანებული ნაწილები რაც იგივით არის, მაგრამ ეს ის დაჯიჯგნილი დასაჯდომი ადგილები, ჩამომტრეული ხელის მოსაკიდები და ასე შემდეგ.